კონიაში ერთი წლის წინ ზღვაში დაკარგული სამხედროების ოჯახებისგან თაღლითური ჯგუფი მოტყუებით ფულის გამოძალვას ცდილობდა. ინფორმაციას ერთ-ერთი გიორგი ნანიტაშვილის ოჯახი ადასტურებს. არსებული ინფორმაციით თაღლითური ჯგუფი ოჯახს დაკარგული შვილის სახელით წერილებს უგზავნიდა და დიდი ოდენობით თანხას ითხოვდა. ანონიმური წერილები არ მიუღიათ იაგო შარაძის ოჯახის წევრებს. თაღლითური სქემის მონაწილეები უკვე დაკავებულები არიან და სასამართლო პროცესები თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს. მომდევნო სხდომა 10 ნოემბერსა ჩარიშნული. ელი მოვიდა მარტო ტელეფონზე არავინ არ მიეკავდა ჩემი შვილი არ ეკავდა ტელეფონს. ტელილი არის 4 ტელილი მოსული. იქე წერა რომ მე მათემატიკის ვიყოფები და ეს კი რაღაცა რა. თურქეთში ვარო. დაგესწრები და არ ვიცი ეგრიცხი ხოლო ტელილი როცა მოვიდა უკვე. ყველა თებერვლის რო რაღაც გამოძიება მიდიოდა მაგრამ აი ამ ჯამად არ ვიცი უკვე რა ხდება მე. ჩვენთან მსგავსი წერილი არ მოუსულა, მაგრამ ნანეტაშვილის ოჯახში იყო მისული წერილი, რომ სადაც ითხოვდნენ $35,000, ცოცხლები ვართო, ესე იყო და ფულის გადახდის შემთხვევაში გაცვლითი გამოცვლა მოხდებოდა. და რავი, ასეთი ესე წერილი იყო მოსული და ჩვენთან ოჯახში არა.